საჯოთით კულობა ფსიქიატრიულ საავადმყოფოში 40 წლის უჩადეკანოიძემ თავის საკუთარი კამრით საავადმყოფოში მიყვანიდან რამდენიმე საათში ჩამოიხრჩო. რატომ ჰქონდა ფსიქიკურად დაავადებულ ადამიანს პალატაში კამარი და რატომ არ იყო ის დაცული ოჯახი ექიმთა დაუდევრობაზე საუბრობს. Ამის ბრალი არაფერი არ იყო, ექიმების დაუდევრობა იყო, მოეთხოვოს პასუხი ყველას და მიხედონ მის სოლშვილს. Gardațiunile pacientului națiunii au fost rom ormoțile, mama cați staționar și med personalist dași nebulit hovnis gamo datoves. Am și de den guați mai redne roi, cu la peri, o adreba smi acție odnen, da, cu la peri se echne, da, rogur să ceru, anu, arana e steluva, da, șansi iar cu naimi sunt cu luva cea edina. Pacientul pe scolas dați sino din. Sat sino tigre, o adreba, asta scuia nuli. Am o spune, sat na hivar și gvire ca omiciun. Da, da, upul eu. Tau ce am uichiu, s-a cutari cam rutu. Საჩხერის რაიონის სოფელ მერჯებში ამბობენ, რომ უჩადეკანოიძის ფსიქიკური აშლილობა მას შემდეგ დაეწყო, რაც გაიგო, რომ ცერებრალური დამბლი დაავადებულ ვაჟიშვილს ვერაფერ შველიდა. თბილისის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში აღიარებენ, რომ პაციენტი ცოტახნით მართლაც დატოვეს. კითხვაზე, თუ რატომ არ ჩამოართვა საავადმყოფოს პერსონალმა უჩადეკანოიძეს კამარი ან სხვა ისეთი ნივთები, რომლითაც შეეძლო ზიანი მიეყენებინა საკუთარი სიცოცხლისთვის, ექიმების პასუხი ასეთია. Că am putut să facem ნებაყოფლობითი staționare, paroția ნებაყოფლობითი staționare, ai pacientul, tot trebuie să mă și eu trebuie să fac gita, să mă agar, mi-a dat cu tare pe cuple. Da, ca o stațiune și rota ne pa cu tare. Mesa da ți-mi mușavi staționar și Olga am ascurat de vas fac să zitru. Rai mi se ti sagani. Ritat Adamian Cezlo, sa cu tare tauști, ziani mie e nevină. Când s-a putrebit tu anamnes și iho suiciduri activă, tauști mă cu stdeloba. Hai să ti sagani, mă zavnă cum detan. Თბილისის ფსიქიატრიულში მომხდარ ფაქტზე სისხლის სამართლის საქმე უკვე აღიძრა თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით. შინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, რომ გამოძიება სასამართლო ექსპერტიზის დასკვნას დაელოდება, რომელიც დაახლოებით ორ კვირაში გახდება ცნობილი.